გამოდი, გაბედე, აჯანყდი, არ გატყდე დღეს თუ შენ დანებდი, ჩათვალე, გაები. სამშობლო გეძახის შიშველი ხელებით, სულ ცოტაც გაძელი, შენც თუ ხარ ქართველი. აგზავდი შეშიჩქე სისხლი ქართველის დროშას რომ იცავდა, როცა ფეხს ადგამდნენ. იყიდა ზღვები და იყიდეს ტყეები, დღეს უკვე მეფეებს მართავენ ტყვეები, ლარის აბაზანებს იღებენ ლენჩები, დიპლომი რადგან თუ პრეზიდენტები, თუ თიყურში ვითი მეორებენ მტრის ნაკარ ნახევ ტექსტს და ნარატივს, როგორც კოშმარი ისე აშინებთ გზაზე გაშლილი თხელი კარავი. ვაზელინს ისვამენ უსახორ თავებზე წყლის ჭალვით გვებრძვიან გეშავენ სპეცრესმებს მშვიდობის სახელით ებრძვიან მშვიდობას და თავზე იხევენ მათ შექმნილ კანონებს. მოხალატეებს უდგამენ ძეგლებს პატრიოტებს კი საშლელი ჩლიან ისტორიის წიგნს აყირავებენ ლიტერატურას ნელოვში ყრიან. ილიას ლუარსაბს ან რატომ ებრძვიან ალბათ მათ სახეს რომ სიზუსტით გადმოცემს ყვარყვარე თუ თაბერს ხომ კარგად იციან ბებერი ლიდერი რომ ისეთ საჯობებს პასუხის პასუხზე არ ვამბობ არაფერს ილიას ტყვიები ვაჟაზეს დაცალეს სულხანი იგავებს თავად ჩაინაცვლენ დავითი სობოლის შვილიც კი დამარხეს. ვიბრძოლო ძმობილო სამშობლოს პირდებით ვიცი რომ ბევრია თქვენ შორის ალუდა. გამოდი ძმობილო თავისუფლებისთვის დროა ისტორიას რთული რო დაუდგა. გამოდი გაბედე აჯანყდი არ გატყდე დღეს თუ შენ დანებდი ჩათვალე გაები. მოეშვი წითლებს მოეშვი ლურჯებს ერთი ნეხვია ერთიც მეორეც წამოშევ ცოლოთ ეს რეალობა გვერდი დავუდგეთ ერთ გულ მეორეს. მოეშვი ბრძოლას მოხუც მშობელთან შექმენი თავად ის მომავალი რომელზეც ასე შეგტკივა გული წამოდი ერთად ვთელოთ მავანი. 1802 1804 1812 და 19 და 20 შლიან ისტორიას ქვეყანას ყიდია მტერს ზღობას ასხამენ მოყვარეს ებრძვიან სულ ფესლად იყავიარენ დოხიმილებს რომ აქ მოღალატე ჯერ კიდევ ბევრია. ღალატს გვიმართლებენ და რუსეთს გვტენიან მაგრამ ავიწყდებათ რომ ჩვენში ბევრია. დავითი აკაკი თამარი ნიკო და სულხანი ივანე ვაჟა და ილია. წლებია ძმობილო მე და შენ ავდგავართ უძღვანი ცხოვრება იმ მიწას რომელიც შევშავს და გამოგვძეს ბოლოს კი დაგვმარხავს რომელიც იქნება მომავლის მშობელი. შარტავა გიორგი მარო მაყაშვილი კოსტავა ნოე და ჯინსების თაობა მხარდამხარ იბრძვიან იცოდე ჩვენ გვერდი ჩვენ უნდა დავძლიოთ მტერი მათ სახსოვრად. გამოდი გაბედე აჯანყდი არ გატყდე გამოდი გაბედე აჯანყდი ქვეყნისთვის გამოდი ვიბრძოლო თავისუფლებისთვის.